მადლობა ზვიად სიტუაციის დროებით ჩაწყნარებისთვის, მაგრამ რეკლამის ხო, მოდით ერთ რამეს ვიტყვი პირველ რიგში, აქ ითქვა რომ ესე იგი როდის არ ვიქნები მედევნილ, როდესაც მე დავბრუნდები აფხაზეთში. მხოლოდ მაშინ. Რაც არ უნდა კომპენსაცია მომცეს მე ვიღაცამ, მე დევნილობას ვერ შევწყვეტ. იმიტომ რომ მე ჩემ საკუთარ სახლში, ჩემ საკუთარ მიწაზე არ ვარ ამ შემთხვევაში. ეს არის აფხაზეთი. Და მე ვფიქრობ რომ დევნილების აბსოლუტური უმრავლესობა ასე ფიქრობს ზუსტად. Ეს ერთი. Მეორე, აქ ითქვა კიდე ის, რომ აი თურმე აზერბაიჯანის მოსახლეობა იწუნებს რაღაცას იმის გამო, რომ ეს ავტორიტარული გზით დაიბრუნა ყარაბახი. Არა, ბოდიში, აზერბაიჯანის მოსახლეობას დემოკრატია უფრო ნაკლებად დაინტერესებდა ვიდრე ყარაბახი. Აცი შეიძლება მას ის დემოკრატია დაინტერესდეს უფრო მეტად, იმიტომ რომ გადაწყვეტილი აქვს მთავარი პრობლემა ტერიტორიული მთლიანობის. ძალიან დიდი ბოდიში, მე ძალიან დიდი ბოდიში მე არ მithქვამს აქ ავტორიტარზე. Რა არის ჩვენთვის უმთავრესი? ხო, როგორ და დავიწყოთ? Რა არის ჩვენთვის უმთავრესი? არის თუ არა ჩვენთვის უმთავრესი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ქვეყნის გამთლიანება? Არის ამ დარბაზში ვინმე ვინც არ ეთანხმება ამას? Არის თუ არა უმთავრესი ჩვენთვის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და საქართველოს გამთლიანება? არის თუ არა ეს უმთავრესი ჩვენთვის? Თუ ჩვენ ამ სამოგვითხვებში ძაცალმე ცუდი იყოს მესამე მეოთხე ადგილი. Არა, ეს კიდე ცალკე უნდა. Არა, მე სხვა რაღაცას ვამბობ, ანუ ტექნოლოგიაში არ შეიძლება რა სხვა საკითხებთან. Მიკროფონების გარეშე, მიკროფონების გარეშე, ხო? Არა, ეს სხვა საკითხია გამოკითხვაში რა არის, იმიტომ რომ დღეს ამ საკითხის გადაწყვეტის შანსი ნაკლებად ჩანს, ხო? Და შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ის ადამიანი უმუშევრობას წინ აღენებს, მაგრამ არის თუ არა ადამიანი ამ დარბაზში, რომელიც იტყვის, რომ ჩვენ ჯობია გავუშვათ აფხაზები და მშვიდობა დამყარდეს? არის? ამ დარბაზში? ხო, ძალიან კარგი, ანუ შევთანხმდით, დუმილი ამ შემთხვევაში თანხმობის ნიშანია. ესე იგი, აქედან უნდა ამოვიდეთ, რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? ეს არის მთავარი ამ შემთხვევაში. არ არის სწორი პოსტულატი, რომ ჩვენ არ ვიბრუნებთ ტერიტორიებს, ჩვენ ვიბრუნებთ ხალხს. ტერიტორიასაც იბრუნებთ და ხალხსაც. ორი გამორიცხული ერთმანეთს. როგორ ვუდგებით ამას? დასაგებია. ხო, მაგრამ როგორ ვიწყებთ ამისთვის? ხო, აი როგორ ვიწყებთ ახლა ამისთვის მუშაობას? ჯერ ერთი არანაირ შემთხვევაში მოლაპარაკებების დროს არ უნდა იყოს საუბარი იმაზე, რომ მე გამოვრიცხავ რაღაცა მეთოდს. შენის მეთოდი ყოველთვის უნდა გქონდეს ისე თუნდაც სათქმელად. მე არ ვამბობ რომ ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ, არა, პირიქით ყველანაირად უნდა ვეცადოთ რომ არ დაგჭირდეს, ხო? სამხედრო ძალის გამოყენება, ომზე აქ საუბარი არა. შეიძლება ვთქვათ პოლიციური ოპერაციაც დავარქვათ, ხო? ისიც კი რომ არ დაგჭირდეს, ეს არის, ხო, მიზანი ამ შემთხვევაში. მაგრამ როგორ უნდა გავაკეთოთ? მაგრამ ამას როგორც კი მოაცილებთ, აფხაზებთან საუბარი არ იქნება. რას ხედავთ დღეს? რამდენი ათასი ქართველი ცხოვრობს გალის რაიონში? 40000-ზე მეტია. რა? 40000-ზე მეტია. რაენაზე აქვთ მათ ქართულ ენაზე სწავლის უფლება სკოლებში? არა აქვთ. არა აქვთ. ეს ყველაფერი. ჩვენ ვლაპარაკობთ, ანუ ჩვენ უნდა ჩვენ ველაპარაკებით აფხაზებს, რომლებიც არიან თქვენ რა გონიათ რუსები რატო არ უყვართ აფხაზებს? არა, იმიტომ რომ ნუ ქითქვა რომ ქართველებიც რო არ უყვართ, აფხაზებს არც ერთი ერი არ უყვართ, ბოდიში. აფხაზებს თავისი ერის გარდა არც ერთი ერი არ უყვართ. ეს არის ეთნონაციონალისტი ერი. სომხებმა თხვალ რომ ატეხონ ერთი ამბავი რომ მოითხოვონ რაღაცა უფლებები სომხებს გაყრიან. ზუსტად ეს არის ყველა სოციალიზება ახლა ეს რომ არსებობს ხუდი ხალხი. არა. არა, მოდით რა. ილუზიებს, ინფანტილიზმი 30 წლის განმავლობაში. იდეალისტი იყავით, ინფანტილისტი არ უნდა იყოთ. 30 წლის განმავლობაში. იდეალისტი იყავით, თქვენ იდეალისტი ჯობია იყოთ, ვიდრე ინფანტილისტი, იმიტომ რომ ინფანტილისტი ვერ ხვდება. რა არის?
რა არის, რა ხდება და იდეალისტი უბრალოდ იბრძვის იმ ბიზნესისთვის, რაც მართლა ღირს, რომ იბრძოლო იმ ბიზნესისთვის. ინფანტილიზმი არის, როცა შენ არიაზრებ იმას, იქით მე რუსეთის დამარცხების დაავადებას. იმ რა საკურველია, საუკუნეების განმავლობაში არ უნდა ელოდო, შემდეგ ემზადო. ემზადო. არა. არა, ინფანტილიზმია ზუსტად იმაზე ფიქრი, რომ აფხაზთან შეიძლება მოლაპარაკება, როდესაც ის გამარჯვებულის პოზიციაშია. არ შეიძლება აფხაზთან მოლაპარაკებაზე ფიქრი, როდესაც არა, ფიქრობს, რომ გამარჯვებულია, რა ლაპარაკობთ ახლა? აი, ამაზე აი ეს არის ინფანტილიზმი, რომ თქვენ გონიათ, რომ აფხაზი არ ფიქრობს, რომ გამარჯვებულია. ხო. ხო და შესაბამისად ყველა ეს უნდა იყოს რასაკურველია, უნდა ვეცადოთ. თქვენ წარმოიდგენთ, როგორც კი რუსეთის ფაქტორი მოიხსნება, აფხაზი მოლაპარაკებებს გაცილებით უფრო იოლა წამოვა. მაგრამ როგორც კი დევნილების დაბრუნება დადგება დღის წესრიგში, აფხაზთან მოლაპარაკება ძალიან ძნელი ხდება. რატო? იმიტომ რომ მან იცის, დღეს რა 40000-ზე მეტი ქართველი ცხოვრობს აფხაზეთში, რამდენი ათასა აქვს ხმის მიცემის უფლება აფხაზეთში? პრაქტიკულად ყველასთვის ჩამორთმეულია ხმის მიცემის უფლება. რატომ? იმიტომ რომ ისინი ქართველები არიან და ეშინიათ, რომ არ მისცემენ მათ ხმას. ახლა წარმოიდგინეთ, ქართველების რაოდენობა ამორჩევლების აფხაზების ნაკლები არ არის დღეს აფხაზეთში. შეიძლება მეტიცაა. რო იყოს იქ რეალური, ასე ვთქვათ, ნორმალური ქვეყანა, ხო? აფხაზები რო თვლიან, რომ ნორმალური ქვეყანა. ისინი არ დღესაც უმცირესობაში არიან თავის ყველანაირი იმით. 50000 აქვთ მიწერილი და მაინც უმცირესობაში არიან. კი ბატონო გიორგი. ესე იგი, არ ვიცი პერსონალურ ამბებზე რამდენად მნიშვნელოვანი რამის თქვა, მაგრამ თავს კომფორტულად გზნობ პრინციპში ამ დისკუსიაში, მათ შორის იმის გამო, რომ დაახლოებით ერთი 10 წელი მშვიდობის შენებლობის პროექტებში მუშაობდი და მე 10 წელი წადი მუშაობდი თავდაცვის სამინისტროში იმისთვის, რომ ეს ქვეყანა დამზადყოფილიყო რუსეთის სრულმასშტაბიანი აგრესიისგან თავის დასაცავად. იმიტომ რომ როგორც პატიოსანი საჯარო მოხელე, ამ შემთხვევაში მე მოქმედებდი იმ პოლიტიკის ფარგლებში, რომელიც განსაზღვრული ჰქონდა როგორც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას, ისე შემდეგ ქართულ ოძნებას და ორივე ზღიად ჰქონდა აღიარებული ეს სამშვიდობო პოლიტიკა. არსად შავი თეთრზე არც ერთ დოკუმენტში არ ყოფილა დაშვებაც კი იმის თაობაზე, რომ შესაძლებელი იყო ჩვენ ტერიტორიული ცენტრების საკითხის მოგვარება შეიარაღებული ძალების მშვიდობით, ხო? შესაბამისად, ანუ მთელი ეს დაგეგმის პროცესი, რომელსაც მეც ხელმძღვანელობდი ხვებთან ერთად, ეფუძნებოდა იმას, რომ რა ტიპის შეიარაღება ჭირდებოდა, ხო, წლების მანძილზე რაში იხარჯებოდა ჩვენი ინვესტიციები, იმიტომ რომ ეს ზართული სფეროა, ანუ ერთ დღეში ვერ აკეთებ აქ საქმეს, რაღაც განგძობიტი პროცესია, 5 წელი, 6 წელი. ჩვენ მთელი ამ წლების მანძილზე ვემზადებოდით სულ სხვა ტიპის ომისთვის, ამ შემთხვევაში რუსული აგრესიისთვის. და თავდაცვითი ოპერაციების წარმოებისთვის, ხო? ანუ მე ამ შემთხვევაში აი ამ დისკუსიებიდან, რასაც ვითხო, ცხადია ამ დისკუსიებში ჩემი ინფუტი ჩემ აქვს, მაგრამ ამასობაში იგივე როცა საჯარო მოხელე ვიყავ, ერთადერთ რაღაცას ველოდებოდი, მე მჭირდება თანმიმდევრულობა. ანუ ქვეყანას, აი როცა გაგრძელვადიანი სტრატეგია ახსენეთ, ხო? მე მესმის ის ამბავი, რომ რა თქმა უნდა, იმ თავითვე გამორიცხვა რაღაც ტიპის ინსტრუმენტის, რომელიც შეიძლება სახელმწიფომ გამოიყენოს, არ არსებობს. ანუ არის არასწორი, მაგრამ მეორე მხრივ, აქვე მესმის ისიც, რომ ნებისმიერი ამ ინსტრუმენტის გაძლიერებისთვის რაღაც თანმიმდევრული 10-წლიანი პროექტი მაინც ჭირდება, ამ მიმართულებით უნდა იარო და მე ან მაღწევ შედეგს, ან არა, ხო? აზერბაიჯანელებს ერთ დღეში არ მომზადებიათ ეს ოპერაცია, რომელსაც ყველანი აღფრთოვანდით, დავფრთოვანდით, ხო? ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენ გვესმოდეს, კი, ჩვენი მიზანი ვიცი ტერიტორიული მთლიანობის სახით, მაგრამ ჩვენი შეზღუდვები და ჩვენი რესურსები რა არის აი ამ გზის თუ აი ამ ბიზნეს რეალიზაციისთვის? ანუ ჩვენ გვყავს თქვა ისეთივე მოკავშირეები როგორც აზერბაიჯანს, გვაქვს თუ არა იმ ტიპის რესურსები, როგორიც არის თქვა ნავთობი, რომელმაც შეიძლება საშუალება მოგცეს პრინციპში შეუზღუდავად შეისყიდო შეიარაღება? იქნება თუ არა ჩვენი დასავლელი პარტია, ანუ ჩვენ გვთქვით, ხო, დემოკრატია და ევროკავშირი იმ თავითვე შეზღუდვა ამ გზაზე, ანუ გულისხმობს სამხედრო გზით კონფლიქტის დარეგულირების გზაზე. ამიტომ თანმიმდევრულობა ძალიან მნიშვნელოვანია. თუ გჭირდება, თუ ვამბობთ, რომ ევროპული საქართველოა ჩვენთვის მიზანი, მაშინ იქვე უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ამ ევროპულ საქართველოში ეს ევროპული საქართველო ვერ ჩაატარებს იმ ტიპის ოპერაციას, როგორც ცოტა ხნის წინ ჩაატარა ბაქომ იმაში, რა ქვია, ყარაბაღში.
ბატონო? ხორვატიაც ხდება ევროპულ კონტექსში, ანუ ჯერ ევროპული ხდება საქართველო და მერე ხდება რაღაცეები ამ ქვეყანაში და მე დარწმუნებული ვარ, თუ ევროპული ხდება ეს ქვეყანა, კონფლიქტებზე ზემოქმედებაც ხდება ისე, რომ აღარ გჭირდება ეს სამხედრო ჩარევა. ამ შემთხვევაში, როცა ანუ იმ ადამიანებს, ვისაც მშვიდობაში ვხედავთ რაღაცა რესურს, იმაზე კი არ არის ლაპარაკი, რომ რაღაცა, ესე იგი, ჩვენ არ ვიცი, უბრალოდ ალტრუისტები ვართ. პრაგმატულად სწორად მიგვაჩნია ეს ასე და იმიტომ ვლაპარაკობთ ამას. კონფლიქტების, აი მაგალითად უკვე ითქვა რამდენჯერმე, რომ თითქოს არსებობს რაღაც ილუზია, რომელსაც 30 წელია ვიღაცები მიყვებიან და არსებობს რაღაცა მეორე მხარე, რომელსაც თურმე გადაწყვეტის ფორმულა აქვს და უბრალოდ ეს ხალხი რატომღაც ვიღაცამ არ გააკარა ძალაუფლებას და ასე არ არის. 30 წელია ჩვენ თანმიმდევრულად პრინციპში ვდგავართ იმ გზაზე, რომელზეც დღეს თქვენ ლაპარაკობდით, გულისხმობ, სადღაც 60 წელიწადში ერთხელ ვეხოვდით კონფლიქტში, ანუ ემზადებოდით რაღაც ტიპის ოპერაციისთვის, თუ არ ჩავთვლით აგვისტოს ომის შემდგომ ვითარებას, როცა რუსებმა სამწუხაროდ დააკანონეს იქ სამხედრო ბაზები და ანუ სრული გარანტიები მისცეს აფხაზებს უსაფრთხოების და მართლა მინიმუმამდე შეიზღუდა ჩვენი მანევრის შესაძლებლობა, მათ შორის სამხედრო ძალის გამოყენების, აი მერე დავიწყეთ ყველა მშვიდობაზე ლაპარაკი და ანუ ეს მე მგონია რომ თავისთავად მიანიშნებს იმას, რომ არც მშვიდობის ნაწილში ვიყავით ბოლომდე თანმიმდევრულები და არც სამწუხაროდ ომისთვის მოემზადეთ ნორმალურად, ხო? ამიტომ ეხლა მაინც უნდა ჩამოვყალიბდეთ იმ ვითარებაზე, როცა დღეს რუსეთი სერიოზულად სუსტდება, რას თავაზობთ აფხაზებს? ანუ 90-იანი წლების მდგომარეობას, როცა ესე იგი ან თუნდაც არ ვიცი გადის, ანუ სუსტდება რეგიონში რუსეთი და ანუ რას ვაკეთებთ ჩვენ ქართველები და აფხაზები? ვიწყებთ ისევ ომს და ქაოს, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში რუსებს ისევ დაბრუნების საშუალებას აძლევს, იმიტომ რუსეთი ხო არ აურთქლება, რუსეთს უბრალოდ სამხედრო შესაძლებლობები და სხვა პოლიტიკური ბერკეტები გარკვეული დროით შეეზღუდება. ჩვენ ჯობია მოვემზადოთ იმ ტიპის რეალობისთვის, სადაც აფხაზებთან ერთად შევძლებთ აფხაზეთის იმგვარად კონტროლს, რომ რუსეთს იქ უკან დაბრუნების საშუალება აღარ მიეცეს შემდეგ. წინააღმდეგ შემთხვევაში და თუ მაინდამაინც შეერაღებულ ძალებს ზედა ცალსახარო ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია სამ ქვეყნისთვის, შევქმნათ ისეთი შეერაღებული ძალები, სადაც რომელიც შეძლებს ამ ქვეყნის ტერიტორიის დაცვას, მათ შორის აფხაზეთისასაც. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ესე ვერ იქნება, რომ ჩვენ რაღაცა, ესე იგი, რაღაც სოლუშენი მოძებნით და რუსეთი მერე საერთოდ აღარ ჩაერევა იმ ქართულ აფხაზურ იმაში. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ იმ ერთიან ქართულ აფხაზურ კონტექსტში, თუ ერთ იმ სახელმწიფოში, რომელშიც ჩვენ ერთად ვიცხოვრებთ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ამ ტერიტორიის კონტროლი ჩვენ შევძლოთ, მათ შორის რუსეთისგან თავის დასაცავად და ამ აფხაზეთსაც გულისხმობ ამაში. ამიტომ თუ ამას აფხაზებთან ერთად გავაკეთებთ, მეტია ამის შანსი. კი ბატონო, ძალიან საინტერესო იყო. დათო. ხანგახან კარგია დამკვირვებლის როლში ყოფნა, ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო დისკუსია იყო, სიამოვნებით ვისმენდი მართლა თითოეულ მოსაზრებას. ბევრი რამეა ეკა სათქმელი და არ ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ დარჩენილ დრო ამას ეყოფა. მე ვიტყვი ერთს რა, რაში ვეთანხმები ამ დისკუსიის ორი ძირითადი მხარე გამოიკვეთა ხო მეტნაკლებად. მე ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ არც ერთი, ასე ვთქვათ, ოფშენი შესაძლებლობა არ უნდა გამოვრიცხოთ ამ პროცესში და კი ვეთანხმები იმ და ხო სახიფათოა, ცალსახად სახიფათოა, მათ შორის ძალის გამოუყენება ნებლობაზე თანხმობა. არ ვიცი რა იქნება იმ ჰიპოთეტურ სცენარში, როცა რუსეთი აფხაზეთში აღარ იდგება, მაშინ შეიძლება ჩემი პოზიცია ამ მიმართულებით შეიცვალოს. ასევე ვეთანხმები იმ პოზიციას, რომ კი სულა ევროკავშირისკენ ართულებს თავისთავად, თუ ბოლომდე არ გამორიცხავს, ართულებს ძალისმიერი გზით ამ პროცესს, ამ პრობლემის მოგვარების შესაძლებლობას, იმიტომ რომ ევროკავშირი როგორც წესი არ მიესალმება კონფლიქტების მოგვარებას ძალისმიერი მეთოდებით და ყველა ღონეს ხმარობს, რომ მის ტერიტორიაზე არსებული კონფლიქტები მოგვარდეს სხვა გზით. ნუ კვიპროსის მაგალითი არის ამისი კლასიკური შემთხვევა, სადაც ძალიან ახლოს იყო ეს კონფლიქტი მშვიდობიან მოგვარებასთან, თუმცა ბოლო მომენტში რეფერენდუმი ჩააგდო ბერძნულმა უმრავლესობამ, რაც, ნუ ახლა მე ვერ წარმომიდგენია, რომ საქართველოში ასეთ რამის ქართველები გავაკეთებთ, ხო? ამის მიუხედავად ის კონფლიქტი ითვლება ერთ-ერთ წარმატებულ პრეცედენტად ამ სამშვიდობო პროცესის, იმიტომ რომ იქ
კონფლიქტი აღარ არსებობს. Cyprus conflict, რო დაგუგლოთ, არ იძებნება. Არსებობს Cyprus problem, რომელიც ხო პრობლემად დარჩა, იმიტომ რომ ტერიტორიული მთლიანობა არ მოგვარებულა ამ სახელმწიფოს, კვიპროსის რესპუბლიკის, მაგრამ ადამიანები იქ ერთმანეთს ტრებათ აღარ უყურებენ, ერთმანეთს აღარ ესვრიან, ამაზე აღარავინ ფიქრობს და თავისუფალი მისვლა-მოსვლა, ვაჭრობა და ასე შემდეგ. Მე ვერ გამოურიცხავ ბოლომდე, ცხადია, და მათ შორის ვერ გამოურიცხავ მანამ, სანამ ასეთი რაღაცა კვაზი დემოკრატიული სახელმწიფო გვექნება რა. Მე არ ვიცი შესაბამის ვითარებაში საქართველოს რომელი ხელისუფალი იტყვის ცდუნებაზე უარს დაიბრუნოს საქართველოს დაკარგული ტერიტორიები და ისტორიაში შევიდეს განმათავისუფლების და გამაერთიანებლის სახელით. ეს ძალიან სახიფათო თემაა სინამდვილეში. ჩვენ მაგიტომაც გვჭირდება დემოკრატიული საზოგადოება და დემოკრატიული ინსტიტუტები, რომ ასეთი რაღაცეებისგან დაიცვათ თავით. Ora is khalki wins dges omis daqebis surul chven gvabrales khal sheileba pirlebi gavardnen ik da iaragi isro es martla zalian sakhifato aris iset iset ipe demokratiebshi rogorishits dges chven tskhorobt da vechtebi bolos bevri dro ar tsavigo da mtavar kitkhvas rasat svam amdeni khania gavce pasukh rogor unda davitsqot me ar vitsi konflikti metnaklebat tsarmatebuli ikneba es territoriuli etnikuri politikuri ikneba es kiprosse Moldovaში თუ ჩრდილოეთ ირლანდიაში, რომელიც დაიწყო ეგრევე სტატუსზე ლაპარაკით, ეგრევე როგორი უნდა იყოს პოლიტიკური მომავალი ამა თუ იმ ჯგუფის იმაში, და ეს ყველა კონფლიქტი იწყება, ყველა კონფლიქტის მოგვარების მცდელობა იწყება პატარა თემებზე საუბრით. არ იწყება არც ბოდიშებით და არ იწყება არც დამნაშავეებზე ხელის დადებით. ყველა კონფლიქტის მოგვარების მცდელობა იწყება ორმხრივი მარტივი ინტერესის მოძებნით, რომ მე და აფხაზ დღეს რა გვჭირდება, რა არის, სად არის ჩვენი საერთო ინტერესი, ხო? რა შეიძლება ეს იყოს დიპლომების აღიარების საკითხი, პირობითად ვიძახ, შეიძლება არ იყოს ეს. შეიძლება იყოს ვაჭრობის საკითხი. ბევრ ადამიანს აწუხებს ეს პრობლემა, ხო? არ გულისხმობ მას კონტრაბანდას და ახალი ერგნეთის ბაზრობის გაჩენას რუხში მაგალითად. გულისხმობ იმას, რომ არ ვიცით რამდენი კილო ყველის გადატანა შეუძლია ინგურს იქით და აქეთ ადამიანებს, ხო? ამაზეც კი პრობლემები იქნება ასეთ ყოფით თემებზე, ხო? ვისაც ჩემზე აქტიური შეხება აქვს ამ ხარესთან, დამეთანხმებიან ამაში, რომ ეს გალელებისთვისაც პრობლემაა, აფხაზებისთვისაც პრობლემაა და სამეგრელოში ცხოვრები ადამიანებისთვისაც პრობლემაა. ასეთ რაღაცეებზე ლაპარაკით იწყება და როცა ჩნდება პირველი წარმატებული პრეცედენტი იმისა, რომ ჩვენ რაღაცაზე შევთანხმდით, თუნდაც ძალიან პატარა საკითხზე, რომელიც ყოველას შეიძლება ყოველას რო უცებ უნდა სოუსყალი დალიოს, მოეჩვენოს მართლა ზღვაში წვეთათ, მაგრამ წარმატებული პრეცედენტი აჩენს ნდობას მხარეებს შორის. Precedența ჩვენს რო თურმე რაღაცაზე შეთანხმება შეგვიძლია ეს ოხერი და მერე მომავალში ეს თემები ნელ-ნელა იზრდება, მსხვილდება და მიდის იქამდე, რაც ყველა სანუკვარი მიზანია. თემოა ჩემი დიდი ხნის მეგობარი და მასწავლებელია ჩემი. თემომ რა კითხვაც დასვა, მე არ მეგულება ადამიანი, ვინც გაბედავს ეხა და მაგას იტყვი, არა, არა, მე აფხაზეთს დაბრუნება არ მინდა. მე მიუხედავად იმისა, რომ აფხაზეთიდან არ ვარ და აბ ნამყოფიც არ ვარ აფხაზეთში, ამას ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მე ვერ ვიტყვი, რომ ის ტკივილი განმიცდია, რაც ამ ხალხმა განიცადა, მაგრამ მე ჩემთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რა ვიცი, ახლა ჩვენ ვერ შევდგებით სრულფასოვან სახელმწიფოდ, მანამ სანამ ერთიანი სახელმწიფოებრივი სხეული არ გვექნება. ეს არის 2-4-4-ის ამბავი რა, არ გამოვა უბრალოდ. მე წარმოშობით გურჯაანიდან ვიქნები თუ ტავიკიდან, რა ვიცი, მე ახალქალაქიდან, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. სანამ ჩვენი სახელმწიფო სხეული არის დაჩეხილი, მანამდე ჩვენ სრულფასოვანი სახელმწიფო ვერ ვიქნებით. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი და პროცესი უნდა დაიწყოს ჩემი ღრმა წმენით, ისე როგორც იწყებოდა ყველგან. უნდა დაიწყოს პატარა თემების მოგვარებით და ნდობის გაჩენით ხარებს შორის. ხო, მე მაინტერესებს ახლა მეგის, მაინც ეს, აი რა საინტერესოა, როგორ უყურებს ამ ჩვენ დისკუსიას? ძალიან ბევრი დასრულებისკენ. ძალიან ბევრი საინტერესო რამ მოვისმინე და მინდა ვთქვა, რომ ისეთ დეტალებიც კი, რომელიც შესაძლოა ემოციურობდნენ გამომდინარე სხვა დროს, გამომჩენო და ძალიან სენსიტიურია მართლა, უბრალოდ აი ცით ეს პოზიცია მართლა არიან, კი
შეიძლება რომ ჩვენ ვისაუბროთ იმაზე რომ ჩვენ რაღაცები ისე ვერ გავაკეთეთ რაღაც დანაშაულები მაგრამ აფხაზეთის მხრიდან ყოველ შემთხვევაში ჩემი გამოსტილება რაც აი არაზუსტ არ მომისმენია ეთნიკური აფხაზების მხრიდან რომ აი ჩვენ ეს დავაშავეთ არა ყოველთვის რატომ ხას დამნაშავეები ჩვენ ვართ ქართველები და ჩვენ ვართ მტრის ხატი მე არ ვამბობ რომ იგივე უნდა გავაკეთოთ ჩვენ შემდგომი თაობებისთვის ან ჩვენს რაღაც მტრის ხატად მოვნათლოთ უბრალოდ ყოველთვის ყველაფრის თავი და თავი არის მიმღებლობა იმის რაც არის რეალობა და აღიარება ხო კი მათაც უნდა აღიარონ რეალურად მართლა გენოციდი მოაწყვეს და ამაზე არ საუბრობენ ხო აი ყოველთვის არიდებენ თავს იმაზე საუბარს რომ არა თქვენ ხართ დამნაშავეები და რაღაც დიდი ამბით აღნიშნავენ 27-ს მე არ ვამბობ რომ მე ერთი ადამიანი არ ვარ მომხრე მაგალითად გადაჭრის ამ კონფლიქტის ომით აგრესიით იმიტომ რომ ვფიქრობ რომ მაშინ არასდროს არ დასრულდება ეს მტრობა და ეს რაღაც არ ვიცი მართლა რაღაც უნდა მოიძებნოს უკან არ ვიცი როგორ რანაირად ის საერთო თანაცხოვრების წესები ფორმები სადაც ჩვენ დევნილები დავბრუნდებით აფხაზეთში და ვიცხოვრებთ ეთნიკურ აფხაზებთან ისე რომ ორივე მხარე იქნება უსაფრთხო თუმცა იმის აღიარების ფონზე არა რომ მე დავაშავე და მარტო რაღაც ქართველები და ჩვენ უნდა ვიხადოთ ბოდიში ძალიან დიდი მადლობა მეგი აი ვისაც ძალიან გსურთ პატარა რეპლიკა მოკლედ ვიტყვი თუ შეიძლება ძალიან მოკლედ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ერთი განსაზღვროთ ვინ არის მთავარი მოწინააღმდეგე ეს არის რუსეთი ჩვენ ვის უპირისპირდები და ჩვენ ვინ გვიპირისპირდება ეს არის რუსეთი იქ იყო გენოციდი და ყველა ეს საერთაშორისო დანაშაულია ამის პატიება ერთმანეთს მოდი რაღაც ვაპა ამის პატიება არის შეუძლებელი გენოციდზე პასუხი უნდა აგონ მათ ვინც ეს ჩაიდინა ცნობილია მათი სახელები და გვარები კიდევ სხვების დასადგენია ეს იყვნენ რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლები და ის სეპარატისტები რომელიც ამას სათავეში ედგნენ არაღიარების პოლიტიკა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა დანარჩენი რა მოდელს როგორ შევიმუშავებთ ამაზე მუშაობა შეიძლება ვისაც უნდა კონტაქტები დაამყაროს ამაზე პრობლემა არ არის რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ როდესაც დადგება შესაბამისი მომენტი უნდა ვიყოთ ძლიერი პოზიციებით საერთაშორისო დონეზე სწორედ ეს ძლიერი პოზიციები დაგვეხმარება ამ კონფლიქტის გადაჭრაში ისე რომ საქართველოს არ დაიშალოს და დევნილები დაბრუნდნენ თავიანთ სახლებში ზურგს უკან თუ არა გაქვს ჯოხი შენ დიპლომატიას ვერ აწარმოებ. ეს ჯოხი იმისთვის არ არის, რომ მაინც და მაინც თავში ჩაარტყა ვიღაცას. არამედ იმისთვის, რომ შენ კონდეს ძლიერი პოზიციები. ეს არის და ეს. და ერთი წინადადება ძალიან თუ უნდა ვინმე მცაფრის სიუჟეტი აფხაზეთთან დაკავშირებით და ფილმის გადაღება, გურამ გაბისკირია და ჟიული შარტავა ყავს და გადასაღებია ფილმები და ეგებ ამაზეც იფიქროს ვიღაცა, იმიტომ რომ ერს რომელიც ომში დროებითად დამარცხდა ჭირდება ესეთ პიროვნულ მაგალითებზე რომელიც ეროვნული გმირის რანგში ყავს საყვანილი ამაზე ხელოვნელების დაფიქრებაც და მაგალითებიც იმ ახალგაზრდობას რომელსაც საერთოდ არ ახსოვს რატო დაიღუპა ეს ხალხი მაგალითად მე ერთი რაღაც ინტერვიუს გახსენება მინდა ეს ამზაფხულში წყალტუბოში დევნილთა დასახლებებში მუშაობდი და ერთ-ერთმა დევნილმა და მე ეს ბევრჯერ გამეორდა თქვა რომ თავიდან რაღაც წლები მქონდა ეს რევანშის შურისძიების და ბრაზის საკითხი მაგრამ ეხლა ეს გავიდა და მემხრობი მშვიდობიანი გზებით ამ კონფლიქტის მოგვარებას რაღაც ვაჭრობას ეკონომიკურ ურთიერთობების გაძლიერებას და როცა ვკითხე როგორ დაძლია ეს ბრაზი რევანშის გრძნობა ტკივილი იმიტომ რომ მას мама გარდაცვლილი ყავდა ომში მან თქვა იმით რომ მე განვითარების შესაძლებლობები მქონდა და მე დღეს მოვახერხე ოჯახის ხო შექმნა გაძლიერება უმუშაობ და ასე შემდეგ. იქ სადაც აი საბაზისო ადამიანური უსაფრთხოება, განვითარების შესაძლებლობა და დაცულობის შეგრძნებები ჩდება და ამის გარანტიები იქნება გაცილებით წინ მიდის პროცესი. და
როცა ჩვენ ვამბობთ, რომ აფხაზები გამარჯვებული პოზიციიდან უყურებენ მოვლენებს, ეს არ არის, იმიტომ რომ ჯერ ომის შემდეგ დაახლოებით 6 წელი აფხაზეთი იყო მათ შორის რუსეთის მხრიდან იზოლაციაში და მე მიყვებიან აფხაზი ქალები, როგორ და კაცებს არ უშვებდნენ იქით რუსეთის ტერიტორიაზე, როგორ გადადიოდნენ ძიმე ჩანთებით, რომ მანდარინები და ძვირფასეულობა გაეყიდათ, რომ რაღაც საბაზისო შემოსავლები ქონოდათ. და მეორე საკითხი არის ის, რომ ისინი ხვდებიან რუსეთის პირობებში განვითარებას. ჩვენ ამ ტკივილზე ბევრს ვლაპარაკობთ და მეც ამის თანამოზიარი ვარ და დევნილებზე კვლევას წერთ. ამიტომ ამის ხაზგასმას აღარ მივიღებ, რომ ბევრჯერ გააკეთეთ ეს. აფხაზების უხერხულია, ძალიან უხერხულია, მაგრამ ხო, ნამდვილად, მაგრამ ერთი წუთი მე საუბრობ უბრალოდ, ესე იგი, თურმე აფხაზები, რომლებიც საკუთარ სახლში იყვნენ, თურმე იმათ ქონდათ პრობლემა და იმ 6 წელი საქართველოში 90-იან წლებში დევნილები რაზე როგორ ცხოვრობდნენ, რანაირად იყვნენ? ხო, იქნებით უფრო ეფექტური იქნებით. არა, ჩვენ ხო თუ შეიძლება დამასრულებით, საოცარი ამბავია რა. ყველაზე მეტი თქვენი ლაპარაკი დღეს ისედაც და ძალიან ბევრი რაღაცა ისეთი თქვით, რაც პრინციპში არასწორი იყო, მაგრამ აი ახლა ბოლოს უკვე საერთოდ იმაზე გადავედით, რომ თურმე აფხაზები, რომლებმა სახლებიდან გამოყარეს, ისინი არიან ცხვერპლი და ჩვენ ვინ სახლიდან გამოყარეს? ომის ერთ-ერთი თუ შეიძლება ამ ნაწილის გარეშე წარმოუდგენელი ამაზე საუბარი რა. ამ ემოციის გარეშე წარმოუდგენელია ესეთ უნებრივი ამბავი. ომის კვალი დარჩათ აფხაზებსაც, ამის თქმა მინდა. ისინი დღეს ერთი წუთით კი ბატონო, ანუ ერთი წუთით ჩვენ ამას ვაღებას ძალიან დიდი ბოდიში. მე ეთნიკური არ უთანაბრებ. თუ შეიძლება დავამთავრებ. არ უთანაბრებთ, იმიტომ რომ ჯერ ერთი მე ვარ ის ადამიანი, რომელიც ევროპულ სასამართლოში ეთნიკური აღიარების თვის და რუსეთის პასუხისმგებლობის დადგების თვის მუშაობს. ამბობთ რომ არ უთანაბრებ და მე მე ყველა წინადადება არის გათანაბრები. ჩვენ შევათანხმდებით იმაზე, რომ ჩვენ საერთო ინტერესები უნდა დავინახოთ, ამაზე ხო შევთანხმდით. მე ვამბობ რომ ერთ-ერთი საბაზისო საერთო ინტერესი ეს არის ადამიანური უსაფრთხოების გარანტიების შექმნა. და როცა ვამბობთ, რომ ჩვენ აფხაზების ზემოდან გვიყურებენ და გამარჯვებლები არიან, ისინი მათ ომის კვალი ამ საზოგადოებასაც დარჩა. პირველი ვამბობ, რომ ეს იყო რაღაცლიანი იზოლაცია. დღეს ისინი ხედავენ რუსეთში განვითარებას. პირდაპირ დოტაციაზე ხო? რუსეთში განვითარებას ვერ აღწევენ და ისინი არ არიან კმაყოფილები იმ განვითარების შესაძლებლობით და მომავლით, რომელიც მათ აქვთ და ისინი ბოლომდე დაცულადაც არგზნობენ თავს ეკონომიკურად უსაფრთხოების კუთხით. მისგან დაცულად არა. ამ შიშების გამო და მე ვამბობ, რუსების ბაზები უდგა. საერთო ინტერესები შეიძლება დაეფუძნოს უსაფრთხოების ძალის გამოუყენებლობას იყო. თამთა ისე ვაკეთკენ მიგხავთ და ეს არის დამღუპველი. ეცუთით ვახო. როცა ჩვენ უსაფრთხოებაზე საუბრობთ, ეს არის ძალიან ფართე საკითხი, არ არის მარტო კომპონენტი მითხარი ძალის გამოუყენებლობის გარდა. განვითარების შესაძლებლობები, ეს არის დაცული მომავალი, ეს არის სიგარების დაძლევა, ეს არის განათლების შესაძლებლობები. რუსეთის საოკუპაციო რეჟიმია თამთა და მეუბნებით რომ აფხაზეთში უნდა ეს დავძლიოს სიღარიბე გაღატაკებულმა ქვეყანამ, რომელსაც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეს რა წარმოდგენებია, როგორ უნდა გააკეთოთ ეს? შეგიძლიათ მითხრა? აპარტეიდში ცხოვრობს გალის მოსახლეობა. ანუ აფხაზეთზე აღარ ვისაუბროთ მაშინ. არა, გავჩერ. უნდა ვისაუბროთ. ინტერესებზე აღარ ვისაუბროთ. უნდა თამთა, უნდა ვისაუბროთ იმაზე, რაც გააძლიერებს პოზიციებს კონფლიქტის გადაწყვეტაში. ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ჩვენ გვჭირდება პატარა ნაბიჯებით დაწყება. მითხარი 1 მეთქი და ვერ მეუბნებით, 3 საათია აქვს შედვარ. სწავლების აღდგენა იქნება თუ არა ეს ასეთ ნაბიჯი, რომელიც ამ ძობას გააღვივებს? კი, თუ საქართველოს არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ აფხაზი არ წყვეთს თამთა. მაშინ არაფერი არ გამოვა არასდროს. პირიქით საერთაშორისო დონეზე უნდა გავაძლიეროთ 30 წელი. როგორ მუშაობთ? აგე ფიუნცირებენ სადაც ეთნიკური წმენდა ნახსენები არ არის შინაარსობრივად. ეთნიკური წმენდას და დევნილთა უპირობოდა აღიარებს, მაგრამ ამას გაგკიცება უნდა, ეს თავისთავადი რაღაც ხო არის? გენოციდი მოხდა, გენოციდი აღიარებულია, ეთნიკური წმენდა აღიარებულია სასამართლო გადაწყვეტილებებში. გენოციდი მე მანახეთ ერთი ძუთ
გასაშელია ხალხი ვინც ეს გააკეთა და თქვენ მელაპარაკებით რაღაც სიგარების დაძლევაზე საოკუპაციო რეჟიმის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ან ვისაუბროთ მომავალზე? წარმოუდგენელია უბრალოდ. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ მომავალზე? ვერ მეუბნებით ვერც ერთ საკითხს. ვერც ერთ საკითხს ვერ მეუბნებით. ამდენი წელია მუშაობ. ძალის გამოუყენებლობა ქვია რასაც ამბობ. განათლების შესაძლებლობებზე ვსაუბროთ, ვაჭრობებზე ვლაპარაკობთ. განათლების შესაძლებლობაში რას გულისხმობთ თამთა? იცით რომ ჩამოდიან აქ და სწავლობენ? ძალიან ცოტა ნაწილი და ხა თქვენ მაყოლებით. ვინმე ხელს უშლის? და მერე რა გადაწყვიტეთ ამით? და გალში ქართულად არ ასწავლიან ბავშვებს? რაზე მელაპარაკებთ ეს ცალ მოლაპარაკებებში? ცალმხრივად სად გაგიგიათ რამე? თან რუსეთს ელაპარაკები რეალურად და არა ვიღაცას იქის ვერც ხო? თავაზობთ რომ გავჩერდეთ ხო ესეა? გესმით რას გეუბნები? საერთაშორისო დონეზე უნდა იმუშაო. და შეიმუშაო მოდელები, დადო ეს მოდელები, ოღონდ არა საქართველოს დაშლის ხარჯზე. 50 წელიან, 50 წელიან ერთ საუკუნეს აფხაზი აღარ. დალოდება როგორ არის ის, როდესაც თქვენ მეუბნებით, თამთა, რომ არ ელოდებით ხელსაყრელ მომენტს, დიახ, ხელსაყრელ მომენტს უნდა დაელოდო, რომ კონფლიქტი გადაწყვეტს. როგორ ქმნით თამთა, როგორ როცა მითანაბრებთ ეთნიკურ წმენდას, რომ ერთ მოდიან ჯანმრთელობის შესახება? როგორ მოდიან იქ რა მერე საპასუხოთ? ცალკარში რო თამაშობთ, ვერ ხვდებით? რო გადმოდიან რამე შეიცვალა მათ აზროვნებაში, შეგიძლიათ მითხრათ. გადმოდიან და კიდევ უფრო უარესებს ამბობენ აქედან რომ მიდიან იქით. ვიცი, ნათესავები მყავს, გალით დაწყებული, გაგრძელებული იქნება. ვიცი რა სიტუაციაა და მე მრჩება შთაბეჭდილება რომ თქვენ არ იცით თამთა რა. და ესე არ შეიძლება მოლაპარაკება, ინიციატივა მე ვიცი ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან და თუკი თქვენ დაასუსტებთ იმ პოზიციებს რომელიც გვაქვს, არასოდეს არ შედგება არანაირი მოლაპარაკება. და თუ კი საერთაშორისო დონეზე ძირს გამოუთხრით, თქვენ რომ მელაპარაკებით სემინარებზე, სიარულზე და ასე შემდეგ, რა? იცით რამდენ სემინარზე ვარ და ზუსტად იმას ლაპარაკობენ, რასაც თქვენ, რომ აი ჩვენკენ ეს მოხდა, უფრო დაუსაბუთებლად სრულიად და ეთნიკურ წმენდას ამას უთანაბრებენ და იქ უცხოეთში, ვინც ამ საკითხებზე მუშაობს ან არ მუშაობს და დაინტერესებულია, იქ აბუნდოვანებენ სიტუაციას. ჩვენ ხელში გვიჭირავს ეთნიკური წმენდა, სამწუხაროდ ეთნიკური წმენდა, მაგრამ ეს არის გარანტია, რომ დავბრუნდეთ ჩვენს სახლებში და თუ ამას გაათანაბრებთ, ეს ნიველირებული იქნება. აცლით საფუძველს აი ამას. ჩვენ ხელში გვიჭირავს სახელები და გვარები, ვინც ეს ეთნიკური წმენდა, ვინც ეს გენოციდი ჩაი. ეს ხალხია ძალიან ბევრი ულაპარაკობს ეთნიკურ წმენდას. ძალიან ბევრს კი არა, საერთოდ არ ლაპარაკობთ. იმიტომ რომ გონიათ რომ დობას აღადგენთ იმ პოლიტიკით, რომელსაც აწარმოებთ, ეს ვერ მოხდება თამთა რა. დასაშლელია ხალხი, ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა. და თავრო ეგრეთ წოდებულ თავრობაში ყავთ ის ხალხი და რუსი გენერლები, რომლებაც პასუხი უნდა აგონ რუსეთის სახელმწიფო. უბრალოდ სტატუსის ინარჩუნე. ბოლო თეთრამდე. ბოლო თეთრამდე უნდა გადაიხადონ ის, რაც გაუკეთეს მოსახლეობას და ვიდრე საოკუპაციო რეჟიმი დგას, ივლით ამ სემინარებზე, მაგრამ შედეგი თამთა ამას არ ექნება და აზიანებს საქართველოს პოზიციას. აი ეს არის რაც მინდოდა მე. გასაგებია, ჩემი მიკროფონი არ მუშაობს სამწუხაროდ. ასე აღმოჩნდა რომ გაფუჭდა გადაცემის მსვლელობის დროს, ამიტომ ვერ მართავდი. არა, ეს ჩემი არ მუშაობს, ამიტომ ვცდილობდი შენგან მიკროფონის მოპოვებას. ამიტომ მე მესმის რომ შეუძლებელია ამ თემებზე ემოციების გარეშე საუბარი. 2 საათი შევძელით და რატოღაც გადაცემის ბოლოს გახურდა გადაცემა. მაგრამ ხო, ცეთ ერთმანეთის მოსაზრებებს პატივი. თამთა ფიქრობს, რომ ეს არის სწორი გზა აფხაზეთთან თანამშრომლობით მათთან საერთო რაღაცა ინტერესების ძიება არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მართლა არ მჯერა რომ ადამიანი რომელიც მუშაობს დევნილებთან, მას დევნილების პრობლემები არ აწუხებს, უბრალოდ ამ შემთხვევაში ის თვლის, რომ ახმოვანებს იმ ხალხს, ვისთანაც ურთიერთობა აქვს, იმიტომ რომ დევნილების პრობლემებზე ჩვენ ძალიან ბევრს ვლაპარაკობთ და ამიტომ საინტერესოა მისი მხრიდან მოსმენილი თუ მის მიერ მოყოლილი ის პრობლემები, რაც აფხაზებს აწუხებთ და მე მგონი ესეც უნდა მოვისმინოთ და ამასაც უნდა მივცეთ გასაქანი, რომ მათი ხმაც ისმოდეს ჩვენ საზოგადოებაში და ამაში გასაკვირი და აღსაშფოთებელი არაფერი არ არის. მაგრამ ესა, მოდი თამთა დაამთავრე ერთი წიანი დადებით, თუ შეიძლება უნდა დავასრულოთ გადაცემა, მერე თემურსაც უნდა მივცე ერთი წიანი დადება.
ori. Da, da, vă strălut gădățem, Matia. Mă, șeit lebăvar idealistii, ce am tu și dobis idealism, nici nu l-am idea, mi-a dat i s-a ertis frivit ca să amertlie în obaze, dar o să sam și dobă politica să vă ambăt, ce în maciori sau obrăptim, azi, rat ipis, ahiare, ba dat sau unde am ei ronde unile, ba gam copii hazi să plec și întoară, ba da mi-a nebada, ce în gonia rom, ore, da, este ti s-a ertu gama sau lebida, o las tu mi s-a ertis amertlie în obaze unde bilă pare cot, tu mi s-a vați nobile obaptim, azi, rom, sam și dobă proces, mă șeit, ba. Ragața etape bișec, nu asta, didi politicuri s-a gătit, trebuie să-i zbaga dava de asta, germ, țire politicuri s-a gătit, trebuie să-i tahma bitavit scot, ho, es ragața anabana, ne bismerim o la paragabis. Am avut rolul, atmem, gerarom, peuri s-au ubrit, n-am dulim osmenit, dar s-a ierto interese bisebit, are și este labeli, roța, olaze radicaluri, jucupe, psa, stai, tahma. Și dobis ideea am bobstrom, sana mar David, ahmeb, sa kit herga, da, sa da, arastro sardagi, proparastro sargawa, ukmeb, șen și adamian obas, arts au și șen sagent obas, da, gela parake, bicam de sana, sa e toga, ma sa arup unii turtert compromis. Da, e sa cultura, da, e sa etica, romelic, abhazeb ta nurtert oba și kiera, martla cirdeba, sunt olari de bulda, sa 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 și eu de im helat ina da de bătăr mod cu martla erți ina da de băi corum. Prostiți ina da de băi corum. Faptul că. Așa modit ertrame sute. Araz dros, aravin, aies mșuidoba. Ardam arabula sanam. N-am duili dam nașave aragierebs tavis da nașaus. Rodicat Germania, șeuric da saprangel, ce-s mașem de gmohtarat, a, Germania, da, bruna saprangel, teritoriul e bi, da, b, rodicat Germania, maghiarat, haus, da, nașaul. Hoda, zalian, didi bodiși, rodicat nacizm, zeguac, saubare, etnicurt, mendaz, da, genocide, magis, chamdens, pretenzii, arunda, condes, romist, inașe, moihadon, bodiși, da, ragața. Modul nu este așa, nu este să arunca conde să amșe tot. Da, mitumete să amaze, mitumete să amaze, ce n arunca vigebdet, panegi este, aptoane bol filmeps. Tam roaxe naro, icat cu ismenino, imati toaletu orev ce da. Ეს მათ წინაშია სრული სპექტრი ქართულ საზოგადოებაში ოფციების, რომელიც შეიძლება აქედან მიიღონ. Ეს არის მოლაპარაკება და ეს არის ის, როცა სამხედრო დამნაშავეები ბოლომდე უნდა დაისაჯონ და რასაც შეიძლება ზოგიერთები ვერ ამბობთ, რაც სტუნებას შეიძლება, როდესაც დადგება ამის მომენტი და ვიღაცა, რომელიმე ხელისუფალს წაუწდება ხელი იმაზე, რომ ეხლა ჩათვლის რომ მომენტია, ძალით შევიდეს იქ. Როგორ განვითარდება სიტუაცია? Ar are democidebuli marto cartul sa zugadueba, zede es un aicio de saphazma sa zugadueba. De es ca și rebi, arunda i cost sanhrivi. Tore, aravi narastro sarda ivic rep saphazet. Aravi sarunda gaucite simis iluzie abhazur sa zugadueba și ro, drogava, ჩვენ რაღაცა შევეგუებით, ჩვენ ვიღაცები გვაიძულებენ, ეს არის გამორიცხული და დროა აფხაზურ საზოგადოებაშიც დაიწყოს ვიღაცებმა ფიქრი იმ გზების ძიებაზე, რომელსაც თამთა უკვე ძალიან დიდი ხანია ხედავს. Ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, მიუხედავად პერიოდული გაცხარებისა, მე მგონია, რომ პირველი მცდელობაზე მშვენიერი იყო, გამოგვივიდა და მე ძალიან მომწონს ეს ფორმატი და ფიქრობდი ზუსტად ეხლა რაც ამ გადაცემას მაყურებლის თვალით უყურებდი, ფიქრობდი რომ მე მგონია ესეთი ფორმატი სხვა თემებზედაც მისაღები იქნება ჩვენი მაყურებლისთვის და ეს რაღაცა ფორმატი უნდა დავამკვიდროთ მსჯელობა მნიშვნელოვან თემებზე, რომელიც ძალიან ბევრია ჩვენ საზოგადოებაში და როგორც გადაცემის დასაწყისში ვთქვით, რომლის გადაფარვასაც ხელოვნურად შექმნილი რაღაცა შეთითხმები ლი თემებით ცდილობს ქართული ოცნება. Ასე რომ მე მგონი წინ საინტერესო დებატები გველოდება ბევრ სხვადასხვა თემებზე. Თამთას რატო არა ყოფილა ჩემს გადაცემაში, მაგრამ ამ თემაზე ხუჩაბად ცოტა სხვა ფორმატი მაქვს დაგეგმილი. Მაგრამ ესე იგი რა თქმა უნდა ამ თემაზე გავაგრძელებ და
Pirikit, ra problema iqo, agar visaubrebt, ikvi gamatebt, aranairi problema ar aris. Tamtats ar tam kho, tamtada oponentsats movzebnit da sva formatebi, bevri formati artsebos mokle da tamtas tvis kari ghia qoveltvis gadatsemashi. Am khut shabatis garda kidev bevri. Ki batano, zalyan didi matloba chems archeolobrev stumrebs da didi matloba chves maqurebels. Mitumates mat vins kvamjobina realisa da Napolis tamasha.